ამ ადამიანებს ქუთაისში თითქმის ყოველდღე სხვადასხვა ამპლუასა და ვითარებაში ხვდებით. ისინი ქუთაისელი ბოშები არიან. ბოშები, რომელთა საერთაშორისო დღესაც მსოფლიო 8 აპრილს ზეიმით აღნიშნავს. გაეროს გადაწყვეტილებით 8 აპრილი ბოშათა საერთაშორისო დღეს რამდენიმე ათეული წლის წინ გამოცხადდა. ბოშების ხვებისაგან თავიანთი ადაცესებით, ისტორიით, თავისუფლების სიყვარულითა და ვოკალური მონაცემებით გამოირჩევიან. სტატისტიკას თუ დავეყნობით, საქართველოში რეგულარულად 1000-ზე მეტი ბოშა ცხოვრობს. ამ 1000-დან რამდენია ჩვენი თანაქალაქელი, ზუსტად არავინ იცის. სამაგეროდ რამდენიმე მათგანმა დანამდვილებით თავად იცის, რომ ქუთაისში დაიბადა და ქუთაისელია. აქანე ვარ დაბადებული. დაიბადე ქუთაისში. კი ხარ ქუთაისში? კი, აბა. შვილიშვილები ყავთ? ო, 25 შვილიშვილები. და ცხოვრობთ, ხო? ო, ერთი ოჯახი ვარ ჩვენ დიდი იგი. და ქმარი არ არის საშო წევი და კობულიეთში და მე გამიშვა აგერ. და მე მითო მოვედი ბავშვებთან ერთად. საჩუქრები თუ მიიღეთ რაიმე? არაფერი არ იღებ. აქ თქვენი შვილიშვილები ცეკვავენ ახლა? კი. შვილიშვილები ბევრი არიან ახანა ჩემები მე ვიდენ. რამდენი წელია რა ცხოვრობთ? ოქო რამდენი ხანია რა ვიცი, აქან დაბადებული ვარ თითქმის. გულოცავ ყველა ბოშას დღევანდელი დღეს და ბედნიერებას გილოცავთ. ბოშათა საერთაშორისო დღე ქუთაისში ვოლდვიჟენის იმერეთის ოფისისა და მერიის ერთობლივი პროექტის ფარგლებში აღინიშნა. კონცერტი ბავშთა დღის ცენტრის ბოშა და ქართველი პატარების მონაწილეობით. ბოშათა კერძების დაგემოვნება და ფოტოხელოვან ირმა შარიკაძის გამოფენა. ბოშათა საერთაშორისო დღის აღსანიშნავად. ბოშები არიან ეთნიკური უმცირესობა, რომელიც საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა მცირე თემების სახით არიან წარმოდგენილი სხვადასხვა ქალაქებში, მათ შორის თბილისში, ქუთაისში, თელავში, ქობულეთში, სხვა ადგილებში და ზოგი ოჯახი კი საერთოდ ინტეგრირებული არის საერთოდ და დღევანდელი დღეს სწორედ ეძღვნება იმას, რომ გააცნონ მოსახლეობას, საზოგადოებას საკუთარი ადათი, წესი იმისათვის, რომ საზოგადოებამ კიდევ უფრო მეტად ინფორმირებული იყოს მათი კულტურის, ადათის, ტრადიციების შესახებ. თანაქალაქელ ბოშებს საერთაშორისო თარიღი ქუთაისელების სახელით ქალაქის მერმა შოთა მურღულია მიულოცა. ეს ადამიანები ჩვენთან ერთად ცხოვრობენ და ისინი პრობლემიანი წევრები არიან ჩვენი საზოგადოების. და აქ თავიანთი თავისებურებო ძალიან საინტერესო ცხოვრების წესი, ამიტომაც აღნიშნეთ მათი ჩართულობით. გამოფენა მოეწყო, მცირე კონცერტი, მეწყობა ასევე მათი პროგრამული კერძების დაგემოვნება ხდება. ეს ამასაც ძალიან კარგია, რომ ქალაქში ყველა ის ცირესობა იქნება დაშენდე. მათი ის აღნიშნა მოხდეს და ისინი დავაფასოთ, იმიტომ რომ ისინი თითქმის ყველა ჩვენ სხვა ღონისძიებებში არიან ჩართული. 8 აპრილი ქუთაისის ცხოვრებაში ბოშათა საერთაშორისო დღის წყალობით უფრო ფერადი, მხიარული და გამორჩეული იყო. ქალაქის ქუჩებში ჯერჯერობით პირველად ჰქონდა ადგილი შემთხვევას, როდესაც ბოშა ბავშვები გამვლელებს კბილეულს უფასოდ თავაზობდნენ, თანაც როგორც ჩვევიათ დაძალებით.